ბეგის ისტორია იწყება გმირთა მოედანზე. ბეგი ფაქტიურად გმირთა მოედანზე მთელი ღამე გაატარა და მისთვისაც ძალიან დასამახსოვრებელი ღამე იყო დარწმუნებული ვარ. მეც მახსოვს 14-ში უკვე გამთენისას ზოოპარკში რომ მოვედი. უცბად დავიწყე ბეგიზე ფიქრი, რომ და ბეგი სად არის, გადარჩა, არ გადარჩა და ვიღაცას ვკითხე თანამშრომელს, რომელს ჩაირგინა ამ დროს ბეგი სად არის თქო და აი ბეგი აქ ზისო. გამოვიხედე და დავინახე გმირთა მოედანზე ბეგი, რომელიც იჯდა და ჭადრის ფოთლებს ახრამუნებდა. ძალიან ისეთი სიურეალისტური სიტუაცია იყო ბეგი გმირთა მოედანზე, რომელიც მაღაზიებში ვიტრინებს ათვალიერებდა. დიდი ხანი დაჭირდა ბეგის იმობილიზაციას, იმიტომ რომ რამდენიმე საათი მიმდინარეობდა ამაზე მუშაობა. ჩვენი ზოოპარკის მეგობარი ბეჟან ლორდკიფანიძე სპეციალურად ჩამოვიდა, გამოქანდა, თბილისში არ იყო და ბორჯომის ნაკრძალში იყო და გაიგო თუ არა რომ ეს სიტუაცია ხდებოდა, გამოიქცა და მე გავრცელებული ფოტოებიც რომ არის, სადაც თოფიანი მამაკაცი დგას, ეს სწორედ ბეჟანია, რომელიც აძინებს ჰიპოპოტამს იმ მომენტში. დეპრესია ქონდა ბეგის, უჭირდა? ბეგი რამდენიმე დღე იყო დასტრესილი, თავიდან იწვა საერთოდ არ დგებოდა, საჭმას არ ჭამდა, წყალში არ ჩადიოდა, საფხული იყო ცხელო და ამიტომ გაუკეთეს გადასაფარებელი ტენტები, რომ ზეზე არ გადახურებული ყორდა, თან მუდმივად ასხავდნენ წყალს. და ძალიან ეშმაკია ბეგი, მიხვდა მოკლედ რა ხდებოდა მის თავს და აღმოაჩინეთ რომ უკვე საღამოს მომლელები როცა მიდიოდნენ, დგებოდა და მერე ჩადიოდა აუზში. ანუ მიხვდა რომ სწოლილიყო, ზეზე მეტი ენერგია არ დაეხარჯა, მაინც იზრუნებდნენ მასზე და დაასველებდნენ და ამიტომ მერე ნელ-ნელა უკვე მოცოცხლდა. ამას გონია რომ ვაშლები უნდა ჩაუყაროთ და ამიტომ დააფჩინა პირი. რა ბეგი? ბეგი ფაქტიურად გახდა მსოფლიოში ყველაზე პოპულარული ჰიპოპოტამი, იმიტომ რომ ყველა მედია საშუალება გავრცელა მისი ვიდეო, ფოტო. მალკა! მოდი მალკა, მოდი. დაანახეთ და წამოვა. მოდი მალკა, მოდი, გაჭამო. ეს ხორთუმს იმიტომ ვერ წესო დენის ეშინია. ხო, რა. ასე რომ მიაწოდეთ. ახლოს. ხილათ აიო. სპილოები გადაურჩნენ სტიქიას, ხო, ბატონო ზურა? კი, სპილოებთან საბედნიერო წყალი არ მოსულა. ეს შედარებით უფრო მაღალი ადგილია, თუმცა ალბათ ისე ძლიერ ცხოველს როგორც სპილოა ვერაფერს დააკლებდა. მაგრამ სპილოები შეავიწროვეს. ბეგი ჩაუსახლდა, სამ განყოფილებიანი ვოლიერი ჰქონდათ, საიდანაც ერთი განყოფილება დაიკავა ბეგიმ. შუმბა თოლუ, ნუცა, მაქსიმუსი, ბეკი, ვაკუშა, ანაკაომა, კამერონი, მაუგლი, დოდოლინა, მარტა, სიმბა, ტროა, ფეფა, ცნობილი პინგვინი, რომელიც სამწუხარო წყალდიდობის შემდეგ ვეღარ ვიპოვეთ. ეს არის გარდაცვლილი ცხოველების მემორიალი, ხო? კი, ესე გამოვიდა. სტიქიის შემდეგ დავკარგეთ 277 ცხოველი, თუმცა ამას შემდეგ დაემატნენ ეს პინგვინები, რომლებიც გარკვეული თვეების განმავლობაში სტრესის გამო დაიღუპნენ. თქვენც იყავით ზოოპარკში სტიქიის მომენტში? კი, მეც ვიგახდით აქ. თქვენ და თქვენი მეუღლე? კი, ჩემ მეუღლესთან ერთად. ჩავედით თქვენისკენ სანახავად, სადაც ყველაზე ქვედა ნაწილში თქვია. და უკან დაბრუნება ვეღარ მოასწარით, უკვე მოვარდა წყალი და უკვე შეუძლებელი გახდა უკან დაბრუნება. მოგვიწია აძრომა კედლებზე, ვოლიერებზე და შემდეგ სახურავზე ვიდექით. ჯერ აბსოლუტური სიჩუმეა და შემდეგ უცებ იწყება სროლა. და ნუ შემთხვევის გასაგები იყო თუ რა ხდებოდა უკვე. შეიძლებოდა ამ ცხოველების გადარჩენა ბატონო ზურა? თალბათ ყველა ცხოველის გადარჩენა შეუძლებელი იქნებოდა, მაგრამ რაღაც ნაწილი ცხოველები ალბათ არ იყო აუცილებელი რომ მოეკლათ. მაინც რომელი? ნუ პირველ რიგში თავისთავად შუმბას დავასახელებ. გადავიდივართ ეხლა. ეხლა მე თქვენ შეგიყვანთ შუმბას და კარაკულას ვოლიერში, სადაც ისინი ბინადრობდნენ წყალდიდობამდე. აღწანდით? ეს არის კარაკულა ისინი, ხო? ეს არის კარაკულა. ხეთია, მომიყევი, როდის დაიწყო შუმბას და კარაკულას მეგობრობა? შუმბას და კარაკულას მეგობრობა დაიწყო შუმბას დაბადებიდან დაახლოებით ერთ თვეში. ვერ ურთიერთობდა სხვა ცხოველებთან და ეს მის ხასიათზე აისახებოდა. ისე აღმოჩნდა, რომ შუმბას მომლელს ხალბატონ გულიკოს მაშინ აჩუქეს პატარა ლეკვი. ესიც იყო ერთ თვემდე პატარა ლეკვი. და შუმბა და კარაკულა სწორედ მაშინ დამეგობრდნენ. შუმბა დაიღუპა.
Karakulam როგორც ჩანს მოახერხა ოლიერიდან გამოძრომა და აქ მანქანის ერთ-ერთ სახურავზე აღმოაჩინა ბატონმა ზურა და შემდეგ უკვე ზურა აიყვანა თავის კაბინეტში და იქ ბინადრობს დღემდე. ხატია, ეს არის ის ვოლიერი, სადაც გადაღებულია გულიკოს კადრები, ხო, როცა ეფერებოდა შუბას. ეს არის ის ვოლიერი, სადაც გულიკოსის ცნობილი კადრებია გადაღებული. როცა ეფერება, როცა ეფერება შუბას. ვინ არის გულიკოს შემცვლელი? არავინ. აი. არავინ. გულიკოს შემცვლელი ცოტა რთულია, მოძებნო და რთულია ესეთი ადამიანი კიდე იყო. ვიმაიცით რატომ მიყვარს? რატომ ვიმა ჩემ ცხოვრებას გავს? რამდენი თვე გაგრძელდა ზოოპარკის რეაბილიტაცია? დღემდე გრძელდება, თუმცა პირველად ეს სამუშაოები გაგრძელდა ზუსტად 3 თვე. დირექტორიდან დაწყებული და მოლარით და უშუალოდ ვეტექიმებით დამლაგებლების დამთავრებული ყველა მუშაობდა დილიდან საღამომდე, რეწყავდნენ, ხეხავდნენ. მთელი ზამთარი აი ეს შენებაში გავატარეთ. მხოლოდ და ზოოპარკის თანამშრომლები იყვნენ აღდგენის პროცესში ჩართული, თუ იყვნეს როდი ცხო ადამიანები, რომლებსაც უნდა თავის ცვლილი შეეტანათ? ძალიან მნიშვნელოვანია. საერთოდ სტიქიის შემდეგ ჩვენ ხარდაჭერა ვიგრძენით ჩვეულებრივი მოქალაქეებისგან, ალბათ არის ბევრისთვის შესაშური იქნება, იმიტომ რომ ქუჩაშიც რო დავდიოდით, მაჩერებდნენ და მეკითხებოდნენ, რომ აბა რა ხდება ზოოპარკში, რამე ხარ გჭირდებათ. და იყო ისეთი დეტალები, რა თქმა უნდა, ფულს რიცხავდნენ, მოდიოდნენ ახაც ადგილზეც გვეხმარებოდნენ, მაგრამ რაღაცა პატარა წვრილმანები იყო, მაგალითად ზურა ერთხელ სუპერმარკეტში გააჩერა ვიღაცამ და ტორტი უყიდა, რომ ეს ზოოპარკში რომ წახვალთ თან წაიღეთო. დამთვალიერებლები იყვნენ იმ პერიოდში, თუ აი საგრძნობლად შემცირდა რიცხვი? თავიდან როდესაც ზოოპარკი გაიხსნა, გახსნის დღისთვის და შემდეგ რამდენიმე კვირის განმავლობაში ხალხი მოდიოდა, თუმცა მე შემცირდა და ძალიან დეპრესიული ზამთარი გამოვიარეთ. ჩვენი დამთვალიერებლების ალბათ მესამედიც არ დადიოდა აქ ახალი წლის ღონისძიებებს რომ ატარებდით. ეს 10-ოდე ბავში დაკენკილებდა ხოლმე. ბატონ ზურა, ბევრი ახალი ცხოველია ზოოპარკში, ხო? კი, საკმაოდ ბევრი ჩამოვიდა ცხოველები. ბაჩუქეს თუ ვიყიდეთ? არა, რა თქმა უნდა, ეს არის ევროპული ზოოპარკების მიერ გამოგზავნილი ცხოველების. რა გინდა, რა გინდა შეხულიგანო შენ? აქ მოხდა მთელი პროცესის დაჩქარება. რიგში გადაგვწიეს და ურიგოდ გამოგვიგზავნეს ცხოველები, საი ყველა ევროპული ზოოპარკი საშეაზლებელი იყო და ძალიან დიდი სამუშაო ჩაატარეს. ეხლა რომელი ცხოველი არ ყავს ზოოპარკს? აი, ეგრე ბევრი ცხოველი არ ყავს. ლომი ყავს, ვეფხვი არ ყავს. ვეფხვები ალბათ შემოდგომაზე იქნებიან. ისვენებენ ლომები? კი, როგორც ლომების წესია, დიდი ხნის განმავლობაში ისვენებენ. თითქოს ყველამ დაივიწყა ზოოპარკი, დავრჩით ჩვენი თავის ამარა, თუმცა გვერდში დგომა ახლა უფრო იმით უნდა გამოვხატოთ, რომ ვიაროთ ზოოპარკში, იმიტომ რომ ზოოპარკის შემოსავალი დამოკიდებულია დამთვალიერებლების რაოდენობაზე და თუ ხალხი არ ივლის, შესაბამისად ნაკლები რაღაცის გაკეთებას შევძლებთ ცხოველებისთვის. და ზოოპარკისთვის ყველაზე დიდი დახმარება არის ის, რომ რაც შეიძლება მეტი დამთვალიერებელი მოვიდეს ზოოპარკში. სტიქიის დროს გაჩნდა იდეა, რომ გმირთა მოედანზე დაედგათ ბეგის ქანდაკება, მაგრამ ფინანსების გამო ეს ვერ მოხერხდა. სამაგიეროდ ჩვენ თბილისის ზოოპარკში ბეგის კედელი შევქმნით და აქ იქნება წარმოდგენილი ბეგი. სტიქის სიმბოლოს ბეგის ეკნება მისი სახელობის კედელი თბილისის. დიახ, რა თქმა უნდა, ბეგი იყო სიმბოლო მართლაც დღეებში განვითარებული პროცესების და გარჩევა სიმბოლოთ ალბათ და თბილისის ზოოპარკის სიმბოლოთ შორის.